მოგესალმობით, საქმის კურსი ბრუნდება პირდაპირ ეთერში დღის მთავარ ბიზნეს და ეკონომიკურ სიახლეებს მე ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი გადაცემ. Მსგავსი ეგრეთ წოდებული შეთანხმება იურიდიული ძალის არ მქონე და ბათილია. ოფიციალური თბილისი ბიჭვინთის აკარაკების რუსეთისთვის გადაცემის ფაქტს ეხმაურება. Საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებაში ნათქვამია, რომ აფხაზეთის რეგიონის ოკუპაციის პირობებში ტერიტორიის გადაცემაზე გაფორმებული ეგრეთ წოდებული შეთანხმება ვერ იქნება რაიმე სახის სამართლებრივი შედეგი. Საგარეო საქმეთა სამინისტრო მოუწოდებს რუსეთის ფედერაციას პატივისცემს საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას და შეასრულოს მის მიერ ნაკისრი საერთაშორისო ვალდებულებები. ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებულმა პარლამენტმა დღეს დილის 6 საათზე დაჩქარებული წესით დაამტკიცა რუსულ-აფხაზური შეთანხმება ბიჭვინთის აგარაკების რუსეთისთვის გადაცემის შესახებ. აფხაზეთის საოკუპაციო რეჟიმის ეგრეთ წოდებული პარლამენტის მიერ რუსეთის ფედერაციისთვის ბიჭვინთის აგარაკის გადაცემის შესახებ ეგრეთ წოდებული შეთანხმების რატიფიკაცია წარმოადგენს მორიგ უკანონო ქმედებას და რუსეთის მიერ საქართველოს განუყოფელი რეგიონების ოკუპაციის პოლიტიკის გაგრძელებას, რაც უხეშად არღვევს საერთაშორისო სამართლის ფუნდამენტურ პრინციპებს. საერთაშორისო სამართლებრივი თვალსაზრისით ნებისმიერი მსგავსი სახის ეგრეთ წოდებული შეთანხმება იურიდიული ძალის არ მქონე და ბათილია. შესაბამისად, აფხაზეთის რეგიონის ოკუპაციის პირობებში ტერიტორიის გადაცემაზე გაფორმებულ ეგრეთ წოდებულ შეთანხმებას ვერ ექნება რაიმე სახის სამართლებრივი შედეგი. ოკუპირებულ აფხაზეთში რუსეთის ეგრეთ წოდებული ელჩი აცხადებს, რომ მოსახლეობის უმრავლესობისთვის ბიჭვინთის აგარაკები ვლადიმერ პუტინთან ასოცირდება, რადგან მან არაერთხელ გამართა სამუშაო შეხვედრები აგარაკზე. მიხეილ შურგალინის თქმით, ხელშეკრულება რუსეთის ფედერაციისთვის იმ მიწის გადაცემას არ ითვალისწინებს, რომელზედაც ობიექტები მდებარეობს. რუსეთს გადაეცემა მხოლოდ შენობები, რომლის მოვლა შეკეთებაზეც პასუხისმგებელი თავად იქნება. აფხაზური მედიის ცნობით, რუსულ-აფხაზური შეთანხმებას ბიჭვინთის აგარაკების რუსეთისთვის გადაცემის შესახებ მხარი 28 დეპუტატიდან 25-მა დაუჭირა. ეგრეთ წოდებული ოპოზიციისა და საზოგადო მოღვაწეების განცხადებით გადაწყვეტილება სირცხვილია, მათი თქმით პარლამენტმა კანონი უგულებელყო და ის აფხაზეთის კონსტიტუციაზე მაღლა დადგა. ვიძინა ივანიშვილის ქონებამ რეკორდულ ნიშნულს 6 მილიარდ 45 მილიონ დოლარს მიაღწია. ბლუმბერგის მილიარდერების ინდექსის მიხედვით საქართველოს უმდიდრესი მოქალაქის ვიძინა ივანიშვილის ქონება ინდექსის აღრიცხვიდან ყველაზე დიდია. ბლუმბერგის თანახმად, ივანიშვილის ქონება 2023 წლის დასაწყისში 5.7 მილიარდ დოლარად იყო შეფასებული და ის წლის განმავლობაში 845 მილიონი დოლარით გაიზარდა. ბლუმბერგის მილიარდერების ინდექსი ივანიშვილის ქონებას 2013 წლიდან აფასებს. შეფასების დაწყებისას ივანიშვილის ქონების სავარაუდო მოცულობად 6.4 მილიარდი დოლარი იყო შეფასებული, თუმცა მალევე ის 5.6 მილიარდამდე შემცირდა, მას შემდეგ გასული 10 წლის განმავლობაში 5.1 და 6 მილიარდ დოლარის ფარგლებში მერყეობდა. ბლუმბერგის მოსაზრებით, ბიძინა ივანიშვილის ქონების 27% გლობალურ აქციებშია განთავსებული, 36% ფიქსირებული შემოსავლის აქტივებში, 20% ნაღდ ფულში, 12% ალტერნატიულ საინვესტიციო ინსტრუმენტებში, 5% კი ნედლეულის ბაზარზე. შედარებით მოკრძალებულია ფორბსის შეფასება, რომლის თანახმადაც ბიძინა ივანიშვილის ქონება 4.9 მილიარდ დოლარს შეადგენს. ფორბსის თანახმად, ქართველი ოლიგარქის ქონება მაქსიმალური 2014 წელს იყო და ის 5.2 მილიარდ დოლარს შეადგენდა. ყველა ავტომფლობელი, რომლის კუთვნილი სატრანსპორტო საშუალება, რომელიც 2013 წლის ქვემოთ წლოვანებისაა და ამა წლის 1 დეკემბრამდე ჩაიტვირთა კონტეინერზე, გზაშია და 1 იანვრამდე არ ესწრება მისი ჩამოსვლა, საქართველოს კანონმდებლობით გათვალისწინებული პირობებით ისარგებლებს და ჩვეულებრივ დარეგისტრირდება. ინფორმაციას ავტოიმპორტიორთა ასოციაციის ხელმძღვანელი ავრცელებს. ალექსი ნონიაძის ინფორმაციით, აღნიშნული გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროში რამდენჯერმე გამართული შეხვედრების შედეგია. შეგახსენებთ, 4 წელს 1 იანვრიდან საქართველოში 2013 წლამდე გამოშვებული ავტომობილების იმპორტი იზღუდება. საქართველოს საბანკო ასოციაციის პრეზიდენტი მომავალ წელს ბაზარზე კიდევ ერთი ახალი ციფრული ბანკის შემოსვლას აანონსებს. ალექსანდრე ძნელაძის განცხადებით, მომდევნო წელსვე ბაზარზე ახალი მიკრობანკიც გამოჩნდება. შესაბამისად, საბანკო სექტორი 18-ამდე გაიზრდება. შეგახსენებთ, წელს ბაზარს ორი ახალი ციფრული ბანკი, ჰეშბანკი და პეივი შემოემატა. მიკრობანკის ლიცენზიის მისაღებად კი ეროვნულ ბანკში განაცხადი წარდგენილი აქვს მიკროსაფინანსო ორგანიზაცია MBC-ს. ამ დროისთვის საქართველოს საბანკო სისტემა 16 მოთამაშისგან შედგება.
მოლოდინში არის რომ ერთი ახალი ცეფრული ბანკი კიდევ უნდა შემოვიდეს და ასევე ველოდებით მიკრობანკების ლიცენზიის გაცემას. ველოდებით რეალურად რომ მომავალ წელს კიდევ ახალი ბანკები გამოჩდება ბაზარზე, რაც იმის წინაპირობა, რომ კონკურენცია გაიზრდება. ანუ მიუხედავად იმისა, რომ ხშირად საუბრობთ საბანკო სექტორში მათ შორის კონცენტრაციაზე, კონკურენცია საბანკო სექტორში ყოველთვის იყო. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის, რომ დღეს ვისაუბრებთ უკვე ნიშურ კონკურენციაზე, ანუ კონკრეტული მიმართულებებით კონკურენციაზე, კონკრეტული პროდუქტების მიხედვით კონკურენციაზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის საფინანსო სექტორის შემდეგი განვითარებისთვის. მომავალ წელს მერძეობის სექტორის ხელშეწყობისთვის სახელმწიფო 19.5 მილიონ ლარს დახარჯავს, რაც 2023 წლის ბიუჯეტის 19.5 მილიონი ლარით აღემატება. დაფინანსების ცვლილებასთან ერთად იცვლება პროგრამის პირობებიც. კერძოდ, დაზუსტდა, რომ სახელმწიფო პროგრამაში ჩართული 18-დან 40 წლამდე ქალები და 18-დან 35 წლამდე მამაკაცები რძის პირველადი წარმოების კომპონენტში საჭირო თანადაფინანსების 75%, მაგრამ არა უმეტეს 40,000 ლარს მიიღებენ. მაშინ, როდესაც სხვა ბენეფიციარებისთვის თანადაფინანსება 65% და არა უმეტეს 40,000 ლარს მოიცავს. ცვლილებამდე პროგრამის მაქსიმალური პროცენტული წილი ქალებისთვის 80% და არა უმეტეს 30,000 ლარი იყო, მამაკაცებისა და იურიდიული პირებისთვის 60% და არა უმეტეს 30,000 ლარი. 42,000-დან არა უმეტეს 25,000-ამდე შემცირდა პროგრამის ფარგლებში ხელოვნური განაყოფიერებისა და ვეტერინარული მომსახურების თანადაფინანსება. რძის მცირე გადამამუშავებელი საწარმოებისთვის კი საჭირო ბიუჯეტის 70% თანადაფინანსება მოხდება, მაგრამ ამ მიმართულებით ერთ ბენეფიციარზე არა უმეტეს 31,000 ლარის რესურსი გამოიყოფა. მესაქონლეობის მიმართულებით კი მომავალ წელს სახელმწიფოს მხარდაჭერის კიდევ ერთი მექანიზმი ამოქმედდება. კერძოდ, შეღავათენი აგროკრედიტის ფარგლებში რძის და ხორცის წარმოების ზრდა განვითარებისთვის 3 ახალი ქვეკომპონენტი შედის ძალაში. ეს ეხება მაღალპროდუქტიული მერძეული და მეხორცული მიმართულების ფერმის დაფინანსებას, სასუქი მსხვილფეხა პირუტყვის სადგომის მოწყობისა და მსხვილფეხა პირუტყვის მცირე ფერმერული მეურნეობების დაფინანსებას. ცვლილებებით ნაცვლად 4 წლის და თანადაფინანსება 7 წლის განმავლობაში გაგრძელდება. რაც ეხება მცირე ფერმერულ მეურნეობებს, მათზე 40,000 ლარის ფარგლებში საგრანტო დაფინანსების გაცემა განხორციელდება. რამდენად არის მორგებული სახელმწიფო პროგრამა ფერმერთა მოთხოვნილებებს, რატომ სჭირდება დარგს სუბსიდირება და შესაძლებელია თუ არა ამ კუთხით გარდატეხის შეტანა სექტორში? მომავლის ფერმერის დამფუძნებელთან ერთად შევაფასებთ რძის წარმოების ბაზარზე არსებულ გამოწვევებს. რუსუდან გიგაშვილი შემომერცდა სტუდიაში. რუსუდან, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. მინდა რომ დავიწყოთ მერძერობის სექტორის ხელშეწყობის პროგრამაზე საუბრით. თითქმის 10 მილიონით აჭარბებს მიმდინარე წლის დაფინანსებას მომავალ წელს გამოყოფილი საბიუჯეტო რესურსი. რატომ სჭირდება ამ სექტორს სახელმწიფოს ხელშეწყობა და გაცილებით მეტი ფინანსური რესურსის მობილიზება და კონკრეტულად რამდენად მისაღებია სექტორისთვის ის პირობები, რომელიც გაიწერა ამ სახელმწიფო პროგრამაში? მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ზოგადად ეს განაცხადი, რომ სახელმწიფო ფიქრობს და ზრუნავს მეცხოველეობის დარგის ხელშეწყობაზე, რა თქმა უნდა კარგია. მე ორ ძირითად მიმართულებას გამოვყოფდი აქ: მკაფიო თარიღის გასმული მერძეული ხაზი და მეხორცული ხაზი. მეხორცულთა მიმართებაში მიზანი ძალიან ცხადია, იმიტომ რომ მდგომარეობა გაცილებით უკეთესად გვაქვს, გვაქვს გასაღების ბაზრები და პრინციპში ეს არის დარგი, მზარდი დარგი, რომლის ექსპორტიც ხორციელდება, შიდა ბაზარზეც კარგი მდგომარეობა გვაქვს. ნუ არის პრობლემები და გამოწვევები უფრო სტანდარტებთან მიმართებაში და მსგავსი საკითხები, თუმცა ფერმერებს რეალიზება ნაკლებად უჭირს და შედარებით უფრო კარგი მდგომარეობაა. მაგრამ მეორე ხაზი, რომელიც არის ძალიან სენსიტიური, ეს არის მერძევეობის მიმართულება, როდესაც წლების განმავლობაში მერძევე ფერმერებისთვის უდმივი გამოწვევებია, ყოველწლიურად ახალ-ახალი გამოწვევებია, არის ძველი გამოწვევები, რასაც ახლებიც ემატება და პრინციპში ძალიან მაღალი რისკებია და ზოგადად ეს მიმართულება და ეს დარგი ძალიან კომპლექსურ მიდგომას საჭიროებს. რა თქმა უნდა, მისასალმებელია ის, რომ მერძეობის მიმართულებით გაზრდილია დაფინანსების ხაზით მაჩვენებლები, თუმცა უფრო კომპლექსურად არის დასანახი. საით მივდივართ, თუ ჩვენ გვინდა გქონდეს მარტივად რომ ვთქვათ და გასაგები იყოს მაყურებლისთვის, ანუ გვინდა გქონდეს მეტი ნედლი რძე,
ეს არის მიზანი ამ დაფინანსების, ამ შემთხვევაში რას ვუპირებთ ამ მიღებულ რძეს, ხომ? Მაგალითად, წელს ჰქონდა ესეთი პრეცედენტი, რომ მთელი პანდემიის შემდეგ იყო გამოწვევა ქვეყანაში ხორბალთან დაკავშირებით და იყო შეძახილები და სახელმწიფო ამბობდა, რომ ხარს უჭერს მეხორბლეობას და მოიყვანეს, მოსავალი ჰქონდა, თუმცა რეალიზების პრობლემა დადგა სერიოზული. Ჩვენს შემთხვევაში, როდესაც ჩვენ გვაქვს საკმაოდ ძვირი რძე და ვერ უძლებს კონკურენციას შემოსულ უამრავ სხვადასხვა ნაერთებს, მათ შორის, მოდი ასე ვთქვათ, მშრალ ძეს, ფხნილს, და მათ შორის ისეთ ფხნილს, რომლის ხარისხიც ზოგადად ძალიან საეჭოა, მიღებული რძე სად უნდა წავიღოთ? Ანუ დღეს ეს გამოწვევა ძალიან კაფიოც დგას ქვეყანაში, კვლავ კაფიოც დგას. Ანუ ამის პარალელურად, თუ სახელმწიფო არ დადებს ხედვას, როგორ უნდა დაიმკვიდროს ეს ნედლმა რძემ ბაზარზე მყარად თავი, თუ არ დაიწყებს უკონტროლო წარმოებების, მათ შორის გაურკვეველ ნივთიერებებით წარმოებული პროდუქციის გამოვლენას, აღმოფხვრას, ძალიან გაჭირდება ამ სექტორის განვითარება და ზოგადად ტენდენცია, როდესაც რძის ფერმები იხურება, შეიძლება ისევ გაგრძელდეს და ამ შემთხვევაში აი ეს ასიგნები და ეს სახელმწიფო სუბსიდიებიც არ იქნება, რა თქმა უნდა, გამართლებული. ძალიან რთულია მდგომარეობა დღეს რძის სექტორში და ამიტომ ძალიან კომპლექსურად გვაქვს დასანახი. ასევე რა ნაწილშია ყველაზე მეტი გამოწვევა? ამბობთ, რომ კიდე უფრო გამწვავდა ეს გამოწვევები, რაც სექტორს უდგას დღეს წესრიგში. ფაქტობრივად დღეს ბაზარზე მე არ მინდა ზუსტ ციფრები ვთქვათ, მაგრამ ძალიან დიდი წილი ბაზრის არის ფხვნილიდან მიღებული პროდუქტით ნაწარმოები. მათ შორის აღმოჩნდა და პრინციპში უკვე ოფიციალურადაც ითქვა, რომ ამოიღო სახელმწიფო ნიმუშები რძის პროდუქტის, რომელსაც ეტიკეტზე აღნიშნული იმისა, რომ უნდა ყოფილიყო რძის პროდუქტი, არ აღმოჩნდა რძის პროდუქტი და იყო მასში მცენარეული ცხიმი და ანუ ფაქტობრივად სახეზე გვაქვს ძალიან მკაფიოდ არსებული დარღვევები, რომლის გამოვლენის საშუალებები და მექანიზმები სახელმწიფოს ნაკლებად აქვს. აღმოჩნდა, რომ არ არსებობს სახელმწიფოში ისეთი ტესტები, რომელიც გარკვეულ წილად მასიურად რითიც იწარმოება. არსებობს რაღაცა, ჩვენ ძალიან შემოქმედებითი ერი ვართ ქართველები და ისეთ საოცარ ფორმულებს ქმნიან იგივე ყველის წარმოების, რომ სახელმწიფოსაც უჭირს ამის გამოვლენა. და ფაქტობრივად დღეს ბაზარზე, განსაკუთრებით ეგრეთ წოდებულ სახაჭაპურეებში, სარესტორნო ქსელში, იგივე ბაზრებშიც და სხვათა შორის ძალიან აღიარებულ ქსელურ ადგილებშიც კი, მარკეტებშიც არის დარღვევები და არის ძალიან კაფიოდ ეს დარღვევები. და ამ შემთხვევაში სახელმწიფოს ძალიან კაფიოდ აქვს გასაკეთებელი განაცხადი, საით მივდივართ, თუ ჩვენ გვინდა, რომ მეტი რძის მწარმოებელი ფერმერი ყავდეს, ეს მოტივაცია აუცილებლად შესაქმნელია. ფაქტობრივად ყავს ფერმერთა ერთი ნაკადი, რომელიც და მეწარმეთა ერთი ნაკადი, რომელიც ცდილობს კეთილსინდისირად იმუშაოს, აწარმოოს ნედლი რძე, გადაამუშაოს იგივე გადამამუშავებთან დაკავშირებით და გადასახადებიც გადაიხადოს, სტანდარტებიც დაიცვას, მაგრამ საბოლოო ჯამში ისევ ისინი მოწმდებიან და ყავს მეორე ძალიან დიდი ნაკადი ეგრეთ წოდებული მეწარმეებისა, რომლებიც იატაკქვეშეთში არიან, ან ისეთები, რომლებიც უბრალოდ სხვადასხვა მეთოდებით ამას აკეთებენ. ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა, რაც ნებისმიერ სუბსიდიას ახლავს და რომელსაც ჩვენ წლების განმავლობაში მუდმივად, ასე ვთქვათ, გავიძახით, არის ის, რომ ნებისმიერ სუბსიდიას წინ უნდა უძღოდეს გარკვეულ უნარებში და ცოდნასთან დაკავშირებულ საკითხებში გადამზადება და ეს ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა, კლავ და განსაკუთრებით მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ დღეს მთელი მსოფლიო ზრუნავს და ფიქრობს კლიმატთან ადაპტირებული მეცხოველეობის მიდგომების გათვალისწინებას ნებისმიერ სახელმწიფო პროგრამაში და არა მარტო სახელმწიფო პროგრამაში, ბიზნესთან მიმართებაშიც, ბიზნესაც აქვს გარკვეული ხედვები, იმიტომ რომ შეიცვალა მიდგომები, ამიტომ ძალიან ბევრია სამუშაო. ბიზნეს ამდენად უსმენს რუსთან? თქვენ ამბობთ, რომ კომპლექსური პრობლემებია და ეს რესურსი, რომ მიზანმიმართულად დაიხარჯოს და რეალურად მოემსახუროს სექტორის ზრდა განვითარებას, სხვა პრობლემებია გადასაჭრელი. ანუ ამას დამოუკიდებლად აკეთებს ხელისუფალი, რამდენად უსმენს ბიზნესს, თქვენ რამდენად გისმენთ და რა რეაქცია აქვს ამ პრობლემებს და გამოწვევებზე, რასაც თქვენ პირველად არსაუბრობთ, ვიცი? რამდენადაც მე საქმის კურსში ვარ, სამინისტროს წარმომადგენელი ინიციატორები, ვინც იყვნენ აი ამ საკითხის, შეხვდნენ ფერმერთა გარკვეულ ჯგუფებს. თუმცა ესეთი კამპანიური ხასიათი ამას არ ქონია.
ირადად მე თქვა ჩვენი ორგანიზაციასთან არ ყოფილა კომუნიკაცია, ასევე რამდენიმე ასოციაცია, რომელიც დარგობრივად მუშაობს, მათთანაც მოვიკითხე, არ ყოფილა კომუნიკაცია. მე იმედი მაქვს, რომ ფერმერებისგან მიიღეს ნამდვილად ის უკავშირები და აისახება ეს ნამდვილად პროგრამის ეფექტურობაში. თუმცა მე კიდევ ერთხელ ამბობ, ხორცთან მიმართებაში ნამდვილად გვაქვს კარგი საქმე და ნამდვილად კარგი კომპონენტი ჩაიდოს უქებასთან დაკავშირებით. აბსოლუტურად მივესალმები და იმედია შედეგებიც მოყვება, გაიზრდება წარმოება ამ მიმართულებით, მაგრამ რძესთან დაკავშირებით სახელმწიფომ თუ კონკრეტული მექანიზმები არ შეიმუშავა, როგორ შეუწყობს ხელს ნედლირძის მდგრადობას ქვეყანაში, ან თუნდაც როგორ შეიძლება ქონდეს იაფი რძე, ესეც ცალკე საკითხია, რომ გაუძლოს კონკურენციას, ძალიან ნაკლებ ეფექტური იქნება ეს პროგრამა. ამასთანავე ძალიან გასათვალისწინებელია ნებისმიერ ესეთ დაფინანსების დროს, რა თქმა უნდა, პროდუქტის თვითღირებულებაში სხვადასხვა კომპონენტები და მისი ხელშეწყობა. იცით თქვენ, რომ მეცხოველეობაში თვითღირებულების ძალიან დიდი წილი მოდის საკვებ ბაზაზე. Და ამ მხრივ ქვეყანაში გვაქვს კატასტროფული მდგომარეობა, ყოველწლიურად იზრდება საკვები პროდუქტის თვითღირებულების, ზოგადად მისი წილი საბოლოო პროდუქტის ღირებულებაში. ამ მხრივ ძალიან რთული მდგომარეობა გვაქვს ადგილზე, ასევე ვინც აწარმოებდნენ მარცვლეულ კულტურებს, იცით თქვენ იქაც რა მდგომარეობა. ასე რომ ზოგადად თუ კი ჩვენ ვისაუბრებთ, გაგვიიაფთება თუ არა ნედლირძე, ალბათ ნაკლებ სავარაუდოა. მე ველოდები, რომ უფრო მეტი დეტალი გამოჩდება უკვე და გზადაგზა და უფრო მეტ ამომწურავ პასუხს მივიღებთ. და ამასთანავე მე იმედი მაქვს, რომ ეს აქტივობა ბმაში იქნება ასევე სხვა პროექტებთან, იმიტომ რომ ჩვენ ხშირად გვაქვს ხოლმე ეს პრობლემა, რომ ერთი აქტივობა მეორესთან ხელი ხელს მას პრინციპით ნაკლებად არის. და იმედი მაქვს, რომ ეს აქტივობა იქნება და როდესაც ახლა საუბარი არის სოფლის და სოფლის მეურნეობის კანონის ამოქმედებაზე და იგივე სოფლის განვითარების აგენტოს რეფორმირებაზე, მათ შორის სახელწოდების ცვლილებაზე და ფერმერთა რეესტრის შექმნაზე, ესეც მიებმება ამას და კომპლექსურად იქნება გამოყენებული ერთი აქტივა მეორე აქტივობის ეფექტიანობის დასადებად. რუსთან ამ კანონ პროექტზე აუცილებლად გვექნება საუბარი, მინდა რომ ეს რძის სექტორის თემა ამოწურო, როცა საუბრობთ, რომ განვითარების ეტაპზეა ეს სექტორი, პრობლემებთან ერთად ბევრი საწარმოც დაიხურა. სექტორის ზომა დღეს რამდენია და წინა წლებს თუ შეადარებთ, იზრდება თუ არა ეს სექტორი იმ გამოწვევების მიუხედავად, რაზეც ჩვენ მქონდა ახლა საუბარი? მე ვერ შევადარებ ერთად მეცხრე რძის სექტორს, შეიძლება ის საუბრო, ხორცის იზრდება და მზარდია და მე ვფიქრობ, რომ კიდევ გაიზრდება. რაც ეხება რძის სექტორს, პრინციპში ჩვენ გვქონდა მდგომარეობა, რომ წარმოება, ნედლირძის წარმოება უფრო მიდის შემცირებისგან და პირველადები, რასაც ვქვა ფერმები, მასიურად იკეტება და დაიკეტება. ეხლა სულ რაღაცაც მსხვილად რო ავიღოთ ინდუსტრიული, სადღაც 10 ინდუსტრიული ფერმა არის დარჩენილი, აქედან სანაშენე საქმიანობაში მხოლოდ ერთია ჩართული. ანუ ფაქტობრივად რო იტყვიან, სულის შესაბერად გვაქვს საქმე, რომ ეს ფერმები ჩევინარჩუნოთ. და როდესაც საუბარი არის ახალ ინვესტიციებზე, ამ სიტუაციაში ძალიან რისკიანი არის შემოსვლა. და რა ვიცი, ხო მე რო ვიყო მაგალითად და მქონდეს ისე მეწარმე ან ინვესტორი და მქონდეს საკმაოდ შესაძლებლობა და დიდი ფული, ამ სექტორში დღეს ასეთი რისკების პირობებში გამიჭირდებოდა თანხების ჩადება ნამდვილად. ავირჩევდი სხვა სექტორს, რომელსაც უფრო მეტად, მეტი მამოტივირებელი მექანიზმები აქვს, უფრო ნაკლები რისკებია. ფაქტობრივად ამ სექტორს ჭირდება უფრო მეტი მოტივაცია იმისთვის, რომ ქვეყანაში გქონდეს მეტი ნედლირძე. და თუ გადავხედავთ მსოფლიო პრაქტიკებს, იმდენად მნიშვნელოვანია, აი თუნდაც იგივე დიდი ბრიტანეთი, ნუ ევროკავშირის ქვეყნებს, იმდენად მნიშვნელოვანია, რომ ის, რომ თუნდაც ბავშთა კვებაში იყოს სრულყოფილად, და აღარ საუბრობ ახლა ზრდასრულის კვებას, ბავშთა კვებაში ქონდეს სრულყოფილად ნედლირძე, რომ სახელმწიფოს ეს აქვს ძალიან ბევრ ქვეყანაში სასურსათო უსაფრთხოების ძალიან მაღალ საფეხურზე აყვანილი. და მე იმედს ვიტოვებ, რომ ჩვენთანაც ოდესმე ეს ასე იქნება, თუმცა ჯერ ნამდვილად არ ვართ ჯერ ამ საფეხურზე. იმედი დავიტოვოთ და იმედი, რომ ეს თანხებიც იქნება მიზნობრივად მიმართული და სხვა კომპლექსურ საკითხებთან ერთად განხორციელდება მოკლედ ამ სექტორის მხარდაჭერა. მადლობა თქვენი დროისთვის, რომ ყოველთვის მზადხართ სექტორის ხმა გაგვაგონოთ, მოასმენოთ ჩვენს მაყურებელს. მადლობა რუსუდან გიგაშვილს, ის მომავლის ფერმერის დამფუძნებელია. საქმის კურსი ამით დასრულებულია. ჩვენ 17:40-ზე ბრუნდებით პირდაპირ ეთერში.